7 ნოემბერი, ცხადია, ჩემშიც არის ეს თარიღი ძალიან ცუდად დამახსოვრებული, არ გამქრალა. ისევ მიუხედავად იმისა, რომ 7 ნოემბერს მე პირადად არ ყოფილვარ, ძალიან მტკივა და ალბათ ერთ-ერთი დასანანი ჩემთვის, როდესაც მე ქვეყნის გვერდით არ ვიყავი, ეს თარიღია სწორედ. ნუ აი იმის მერე უკვე 10 თვე არის უწყვეტად, რაც ნუ ალბათ პერმანენტულად დავდივარ და მონაწილეობ ამ პროტესტში, ცხადია მშვიდობიანად და ჩემგან დაზარალებული ერთი ადამიანი არ არის, მაგრამ როდესაც ვდგავართ რუსთაველზე, როდესაც გვინდა მშვიდობიანად შეიცვალოს ეს ყველაფერი, დასასრული გამოჩნდეს და დავისვენოთ ყველამ ორივე მხარე, მე დარწმუნებული ვარ, კარგ დღეში არც იქეთა მხარე არ არის.